ბოლოცნობებით ამერიკის შეერთებული შტატები ხაზაში ჯარების გაგზავნას მძევლების გასათავისუფლებლად არ გამორიცხავს. გავრცელებული ინფორმაციით ამერიკის 19 მოქალაქე ამ დრომდე დაკარგულად მიიჩნევა. ისრაელის მიერ ხაზის ოკუპაცია რომ დიდი შეცდომა იქნებოდა ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა განაცხადა. ბაიდენი ისრაელის მიერ ტერორისტული დაჯგუფება ჰამასის განადგურებას მიესალმება. ცნობილია რომ დღეს ისრაელში დაბრუნებას გეგმავს ენტონი ბლინკენი. თამარ ჭავჭავაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში თამარ გისმენთ. Diğer Georgi David kapımı tırm tezkli şeyt qatı şesahep. Garçele bul tnoba sert İsrail dert Hamas'ı aradas ureben. Egüptis aroze da nobit medyam garçele tnoba rom rapashi. Gazis ede Egüptis sasas rusa guşakus. Gaxnastan ertet ramdeni me saatit unda amok mede buli. Qazavit. Handroistus sazgvarze asobit adamiani imqopeba isini elodebian saguşagus gaxsnas da Egiptis territoriaze gadasvlas mat shoris arian utsxoelebit bolo dghebis ganmavlobashi intensiv molaparakebebs atsarmovda regionis kveqnebtan Antony Blinken romelis dghes isev Israelshe brundeba telefonit elaparaka Joe Bideni Palestinis liders Mahmud Abbas da Benjamin Netanyahusats amerikul mediastan intervyushi ki Joe Bidenma ganatskhada rom Hamas ar tsarmovadgens palestinel khalks misive tkmit შეერთებულ შტატებს აქვს ვალდებულებაც და შესაძლებლობაც რომ ხარი დაუჭიროს როგორც ისრაელს ასევე უკრაინას. ისრაელმა უნდა გაანადგუროს ჰამასი, თუმცა ღაზის ოკუპაცია დიდი შეცდომა იქნება, აცხადებს ჯო ბაიდენი. İsrail'i devniz adamiyen tajgubs romlebit monatile obden barbarosobashi. Upikrob İsrail ma unda upasuhos. İsini unda tsavidnen Hamas istina agdek. Hamasi imalebam mshuidobiani mosakhleobisukan. Mat ganatavses tavianti shtabbinebi iksadats arian mshuidobiani mokalakeebi. Hamasi da Hamasis ekstremistuli elementebi ar tsarmoadgenen mtel Palestino khalks. Me upikrob rom shetsdoma ikneboda İsrailis mier Gazis okupatsia, magram shesvla da ekstremitebis განადგურება ეს აუცილებელი მოთხოვნა. Პრაქტიკულად ყველა პარტნიორისგან მოვისმინე გადაწყვეტილება საერთო ხედვა რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ეს სხვაგან არ გავრცელდეს. საჭიროა ხედვა უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლის დაცვისა და ღაზაში მყოფი პალესტინელების დახმარების კუთხითაც. ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ ამაზე. ისრაელს აქვს უფლება და ვალდებულება დაიცვას თავი ჰამასის ამ თავდასხმებისგან და გააკეთოს ყველაფერი რომ ეს აღარასდროს განმეორდეს. Მაგრამ როგორც პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, ლოვანია ის თუ როგორ აკეთებს ამას ისრაელი. ეს უნდა გააკეთოს ისე რომ დაადასტუროს ის საერთო ღირებულებები რაც ჩვენ გვაქვს ადამიანის სიცოცხლისა და ღირსების მიმართ. მიიღოს ყველა სიფთხილის ზომა მშვიდობიანი მოსახლეობისთვის ზიანის მიყენების თავიდან ასაცილებლად. Antony Blinken'in viziti şemdek Katar'şı çavida İran'ı sagare uçqebis xamzghonelits, romelits atsxadebs rom Teherani ganzever gadgeba tu İsraili Gazashi kmedebebs gaagzelebs, ganzxadeba gaaketa İran'ın elçma Gaeroshit, misit kmit İran'ı mkholod im shemtkhovashi chaertveba İsrailtan samkhedro konfliktshi, tu is tavdasxmas ganakhortsielebs mis mokhalakheebze an Teherani's interesebs shelakhavs. Bolo monatsemit Hamas'is tavdasxmas da İsrailis operatsia saerto jamshi 4000-ze meti adamiani emsxvebla 148 უცხოელია და ისინი ჰამასის ტერაქტებს ემსხვერპლნენ. Ჩვენი 19 მოქალაქე დაიღუპა. Არ გვაქვს სანდო ინფორმაცია დანარჩენ 13-ზე, რომელთა ბედიც გვაღელვებს და სავარაუდოდ ისინი მძევლებად ყავთ აყვანილი. ისრაელს აქვს სრული უფლება დაიცვას თავი ჰამასის ურჩხულებისგან და იმ საფრთხისგან, რასაც ის უქმნის. პასუხი უნდა იყოს მკაცრი, მაგრამ სამართლიანი. ისრაელი ძლიერი დემოკრატიაა და დემოკრატიები პატივს ცემენ კანონს. Პარასკევის შემდეგ ერთი კანადელი, რომელიც იძებნებოდა, დადასტურდა, რომ დაღუპულია. Კიდევ ხუთი კანადელია გარდაცვლილი. ამ დროისთვის კი სამი დაკარგულად მიიჩნევა. Რაც შეეხება ევაკუაციას, ღაზის სექტორში ვითარება ძალიან არასტაბილური და საფრთხის შემცველია. დაახლოებით 300 კანადელი დაგვეკავშირდა და დახმარება გვთხოვა. Იმედი გვაქვს, რომ საზღვარი გაიხსნება. ჩვენი პარტნიორები ინტენსიურად მუშაობენ, რომ ასე მოხდეს. Მსოფლიოს ქვეყნებში მიმდინარეობს როგორც ისრაელის მიმართ სოლიდარობის აქციები, ასევე პალესტინელი ხალხის მხარდამჭერი დემონსტრაციებიც. ბერლინში პოლიციამ აქცია დაშალა, ვინაიდან დაღუპული მშვიდობიანი მოსახლეობის ხსოვნისადმი მიზნულ ღონისძიებაზე დარეგისტრირებული 50 ადამიანის ნაცვლად ასობით მომტინგე მივიდა.